პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გადაგაცნობთ. Მოკლეს თუ გარდაიცვალა 21 წლის ქართველი ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი ამ დრომდე უცნობი რჩება. პავლე თაბაგარის ოჯახს ჯერ მხოლოდ ვერსიები აქვს. სამხედრო ზოგიერთი ახლობელი მკვლელობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ჯარისკაცი მოძავლეს. წინასწარ ინფორმაციით სამხედროს გარეგნულად არც ჭრილობები და არც დაზიანებები არ აღენიშნებოდა. თაბაგარი სამხედრო სამსახურში 3 წლის განმავლობაში მსახურობდა. ცოტა ხნის წინ მან სერჟანტის წოდებაც მიიღო. ორი კვირის წინ კი ცხელწერტილში გაემგზავრა. ჯარისკაცი ახალციხის რაიონის სოფელ ვალედან იყო. ამ წუთებში ქართული ოცნების ოფისში საგანგებო პრესკონფერენცია იწყება. წინასწარი ინფორმაციით კოალიციის პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე კახეთის თიქი დაზარალებულ ადამიანებთან ერთად გამართავს დღევანდელ პრესკონფერენციას. ჩვენ ამ პრესკონფერენციას დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. დაიწყო უკვე გამოსვლა ფანჯიკიძე. სავარაუდოდ დღევანდელი პრესკონფერენციის მთავარი თემა კახეთის თიქი დაზარალებული ადამიანები და ის კომპენსაცია იქნება და ის დახმარება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე კვირის წინ უკვე გადარიცხა მათ დასახმარებლად. დავიწყოთ. დღეს კიდევ ერთხელ მოგიწვიეთ იმისათვის, რომ ისე ვილაპარაკოთ იმ სტიქიურ უბედურებაზე, რომელიც თავს დაატყდა საქართველოს ის ერთი თვის წინ. ბატონო, წავიდა. მოგესალმებით. დღეს კიდევ ერთხელ მოგიწვიეთ. შეგვიძლია დავიწყოთ? კიდევ ერთხელ მოგიწვიეთ დღეს იმისათვის, რომ ვილაპარაკოთ სტიქიური უბედურების შედეგებზე, სტიქიური უბედურებისა, რომელიც თავს დაატყდა დაახლოებით ერთი თვის წინ, განსაკუთრებით კახეთის რეგიონ სამცხე-ჯავახეთსა და ქეთამთიანეთს. როგორც გითხარით, თითქმის ერთი თვე გაიდა მას შემდეგ, რაც ეს მოხდა და ამაც მნიშვნელოვანი მატერიალური და მორალური ზარალი მიაყენა ამ რეგიონების მოსახლეობას. მხოლოდ თელავის რაიონში სტიქიის ზონა მოყვა თელავის მუნიციპალიტეტის 10-მდე სოფელი, სადაც ცხოვრობს 17,000-მდე მაცხოვრებელი. სეტყვისა და ქარიშხლის შედეგად ზოგიერთ სოფელში 100%-ით ზოგში სანახევროდ განადგურდა ვენახები და ხეხილის ბაღები, დაზიანდა და სახურავის გარეშე დარჩა დაახლოებით 2,000-მდე საცხოვრებელი სახლი. ასეთივე ვითარება კახეთის სხვა რეგიონებში, მცხეთა-მთიანეთისა და სამცხე-ჯავახეთის ზოგიერთ სოფელში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქართული ოცნება სტიქიის უბედურებიდან რამდენიმე დღეში ჯერ კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, ხოლო შემდეგ კოალიციის სხვა ლიდერები ვიმყოფებოდით კახეთის რეგიონში და დავათვალიერეთ სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის ვენახები, მათი საცხოვრებელი სახლები, ვესაუბრეთ მათ და ვკითხეთ, თუ როგორი იყო მათი ზარალი და რა შავაზებებს და რა დაპირებებს იღებდნენ ისინი ხელისუფლებისგან. იმის გამო, რომ ჩვენ ვნახეთ, რომ დაზარალებული იყო ბევრად უფრო მეტი, ვიდრე ამას აცხადებდა ხელისუფლება, ხოლო ზარალი, რომელიც მიაღწია მოსახლეობას, ძალიან ხშირად არამხოლოდ ერთი ორჯერ, არამედ 10 ჯერ აღემატებოდა იმ თანხებს, რომელსაც პირდებოდა ხელისუფლება დაზარალებულ მოსახლეობას, ყოველივე ამის გათვალისწინებით მოგეხსენებათ, ბიძინა ივანიშვილმა ბიუჯეტში გადარიცხა 80 მილიონი ლარი იმისათვის, რომ მომხდარიყო ზარალის სრული ანაზღაურება ამ სამი რეგიონის დაზარალებული სოფლების მოსახლეობისათვის. ჩვენ ამის შესახებ ჰქონდა სპეციალური ბრიფინგი გასულ კვირაში, სადაც კახეთის კოორდინატორმა ბატონმა ირაკლი ქადაგიშვილმა, რომელიც ეწესწრება ამ ბრიფინგს, და კახეთის მაჟორიტარობის კანდიდატებმა ქალბატონმა მანან ერიკაშვილმა და ბატონმა გელა სამხარაულმა, ისინიც აგრძანდებიან დღეს და შემდეგ უფრო დაწვრილებით მოგვიყვებიან იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა განსაკუთრებით კახეთის რეგიონში, ისაუბრეს ყველაფერ იმაზე, თუ რას აკეთებენ ჩვენი მობილური ჯგუფები, რას აკეთებენ ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები და ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები იმისათვის, რომ სრულად იყოს აღრიცხული მოსახლეობისთვის მიყენებული ზარალი და შემდეგ გამოვიყენოთ ყველა ბერკეტი ისათვის, რომ ხელისუფლებამ, რომელსაც გაუჩნდა დამატებით 80 მილიონი ლარი ბიუჯეტში, სრულად აუნაზღაროს მოსახლეობას მიყენებული ზარალი და არამხოლოდ იმ რაოდენობით, რისი დარიგებაც უკვე დაიწყო და რაც, რასაკვირველია, არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მოსახლეობამ ამოისითქოს,
და მოახერხოს ნორმალური ცხოვრების გაგრძელება. ჩვენმა მაჟორიტარებმა დღეს ჩამოიყვანეს მოსახლეობა თელავისა და გურჯაანის რაიონიდან. მინდა წარმოგიდგინოთ თელავის რაიონიდან ქალბატონი ელენა დინგაშვილი, ქალბატონი ცისმარ ბებოშვილი და ქალბატონი თამარ ლიქოველი, რომლებიც მოგიყვებიან თავად იმ ზარალის შესახებ, რომელიც მათ მიადგათ და იმ დახმარების შესახებ, მიღების თუ არ მიღების შესახებ, რომელიც მათ მიიღეს ხელისუფლებისგან. ეს ყო პირდაპირი ჩართვა კოალიცია ქართული ოცნების ოფისიდან, სადაც ამ წუთებში მაია ფანჯიკიძე კახეთის მაჟორიტარობის კანდიდატებთან და კახეთის კოორდინატორთან ერთად სპეციალურ პრესკონფერენციას მართავს და იმ დათვლილი და მონიტორინგის შედეგებს წარმოადგენს, რომელიც ქართული ოცნების წევრებმა უკვე ჩაატარეს რეგიონში. როგორც ფანჯიკიძე აცხადებს, დაზარალებულთა რაოდენობა უფრო მეტია, ვიდრე ამას ხელისუფლება აცხადებს, აგრეთვე უფრო მეტი ზარალი მიადგათ ადამიანებს, ვიდრე ხელისუფლების მიერ მოსახლეობისთვის გასაცემი კომპენსაციები. 19 აგვისტოს რუსთავში ქართული ოცნება აქციას ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე ჩაატარებს. ცოტა ხნის წინ ზვია ძიძიგურმა სოზარ სუბართან ერთად ქალაქის თვითმმართველობას მიმართა. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა მერია სთხოვა მშვიდობიანი დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება უზრუნველყოს და სატრანსპორტო მოძრაობა დაარეგულიროს. ძიძიგურის განმარტებით კოალიცია მზად არის ამ პროცესში ქალაქის თვითმმართველობას თავადაც დაეხმაროს. ახსენებთ, რომ რუსთავში აქციის გამართვის ადგილი დავის მიზეზი გახდა. ქართულმა უცნებამ თავდაპირველად დემონსტრაციისთვის მერიის მიმდებარე ტერიტორია ან მეგობრობის მოედანი მოითხოვა, თუმცა რუსთავის მერიამ ორივე ადგილზე ისევ უარი განაცხადა. მას შემდეგ, რაც კოალიციამ ალტერნატივა ჯიული შარტავას სახელობის მოედანი დაასახელა, ქალაქის თვითმმართველობამ პოზიცია მაშინვე შეცვალა და მეგობრობის მოედნის გამოყოფას დათანხმდა. ამჯერად ქართული ოცნების წევრებმა შეთავაზება აღარ მიიღეს იმ მოტივით, რომ შარტავას სახელობის მოედანზე სააგიტაციო სამუშაოები უკვე დაწყებული იყო. ჩვენ დილის 9 საათიდან დავიწყებთ სცენის დამონტაჟებას ჟიული შარტავას სახელობის გამზირზე. 4 საათიდან უკვე დავიწყებთ ამ ავტოსატრანსპორტო მოძრაობის შეზღუდვა. ჩვენ თვითონ გვეყოლება საორგანიზაციო ჯგუფი დაახლოებით 500 კაცამდე. საბამისი სპეციალური ჯგუფები უზრუნველყოფენ წესრიგის დაცვას რუსთავის ღონისძიებაზე. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსთავის მერიას, მათ გაავრცელეს განცხადება, რომ ისინი თავიდან იხსნიან პასუხისმგებლობას და თითქოს მხოლოდ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები. ჩვენ ვიღებთ ნამდვილად ამ პასუხისმგებლობას, თუმცა კარგი იქნება თუ ხელისუფლება ზოგადად დაადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ ხელისუფლებაა და რაღაცა განზე არ გადგება. მაგრამ ამავე დროს მოუწოდებთ ყველა ქართულ სადამკვირვებლო ორგანიზაციას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ მოვიდნენ თან დილიდან, ნახონ, რომ ყველაფერი არის კანონის ფარგლებში და თუ ვინმე პროვოკატორი იქნება, თქვათ ამ შემთხვევაში, არ მინდა ხელისუფლებას წინას არ დაუბრალო, მაგრამ ეს განცხადება, რომ ჩვენ ვიხსნით პასუხისმგებლობას, მაინც ტოვებს მცირე ოდენი ეჭვის საშუალებას, იქაც ყველაფერი დაფიქსირდეს, რომ ამ შემთხვევაში ეს პროვოკაციები დროზე იქნეს თავიდან ნაწილებული. სააპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების შემომწირველების ჯარიმა ძალაში დატოვა გადაწყვეტილება რამდენიმე წუთის წინ გამოცხადა. საუბარია იმ პოლიტიკურ შემომწირველობებზე, რომელთა გამოც საქალაქო სასამართლომ კოალიციის შემომწირველები და საწევრო შემტანები თანხის ხუთმაგი ოდენობით დააჯარიმა. იმ მოტივით, რომ არსებობს ყველა შემომწირველობის წარმომავლობის დამადასტურებელი საბუთები, დაჯარიმებულებმა გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს. თუმცა მათი მტკიცებულებები არც სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ არ გაითვალისწინა. გვანცა პაპავაძე დაესწრო სააპელაციო სასამართლოში გამართულ სხდომას, გვანცა რა ხდებოდა პროცესზე და რა მოტივი დატოვა სააპელაციო სასამართლომ პოლიტიკურ შემომწირველთა ჯარიმები ძალაში. სააპელაციო სასამართლოში ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული შემომწირველების და საწევროს გადამხდელების საჩივრის განხილვა დილის 10 საათიდან მიმდინარეობდა და სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. მოსამართლემ ადვოკატების საჩივარი არ დააკმაყოფილა და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. უფრო ვრცლად დღევანდელი პროცესის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთი შემომწირველის ადვოკატს, ქეთი ბექაურს. ქალბატონო ქეთი, როგორ წარიმართა დღევანდელი სასამართლო პროცესი და რამდენად კანონიერი იყო მოსამართლის გადაწყვეტილება? დღევანდელი გადაწყვეტილება, მინდა გითხრათ, როგორც პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება მოცემულ საქმეზე არის კანონდა დაუსაბუთებელი. იგი ეწინააღმდეგება საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მე-6 მუხლით გათვალისწინებულ და მიუკერძოებელი სასამართლოს უფლებას და აღნიშნული უფლება დარღვეული იქნა როგორც ჩემი მარწმუნებლის ვიქტორ ჯაფარიძის მიმართ, ასევე სხვა დანარჩენი შემომწირველების მიმართაც. სასამართლო მიმდინარეობდა ტენდენციურად და ცალმხრივად. მოსამართლემ არ
დაცვის წინა, დაცვის ხარის მიერ საქმეზე წარმოდგენილი არანაირი წერილობითი მტკიცებულება და მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, ისევე როგორც ეს მოხდა პირველ ინსტანციის სასამართლოში. ვიქტორ ჯაფარიძე დაჯარიმებული იქნა 100,000 ლარით, მაშინ როდესაც საქმეზე წარმოდგენილი წერილობითი დოკუმენტაციით თავიდან ბოლომდე იქნა დადასტურებული, რომ ვიქტორ ჯაფარიძის შემოსავლები 2011-12 წლის განმავლობაში შეადგენდა კოლოსალურ თანხას, სადღაც 900,000 ლარამდე. მაშინ როდესაც ვიქტორ ჯაფარიძეს აუდიტის სამსახური და სასამართლო ედავებოდა დღევანდელ პროცესში 20,000 ლარის დანაზოგის სახით არსებობას, რაც ვერ იქნა წინააღმდეგ ხარის მიერ დასაბუთებული, მაგრამ სასამართლო, რომელიც წარიმართა, კიდევ ვიმეორებ, ტენდენციურად და ევროპული ნორმების დარღვევით, საქმეზე მიიღო კიდევ ერთი უკანონო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, რითაც ჯარიმა 100,000 ლარი დარჩა ძალაში, ასევე ძალაში დარჩა ყადაღის დადასტურების გადაწყვეტილება ვიქტორ ჯაფარიძის უძრავ მოძრავი ქონების მიმართ. რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, რომ ეს გადაწყვეტილება, დღევანდელი სააპელაციო პალატის გადაწყვეტილება, შიდა ეროვნულ დონეზე აღარ საჩივრდება, მაგრამ დაცვის მხარე, როგორც კი ჩავიბარებთ ხელზე სააპელაციო პალატის გადაწყვეტილებას, აუცილებლად მიმართავს დასგულში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. დიდი მადლობა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ქართული ოცნების ერთ-ერთი საწევროს გადამხდელის დავით კაჭახაძის ადვოკატმა მოსამართლის აცილებასთან დაკავშირებით შუამდგომლობა დააყენა იმ მოტივით, რომ ამ აღნიშნულ მოსამართლეს ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული შემომწირველების საქმე არაერთხელ ჰქონდა განხილული და ის მიკერძოებულობით გამოირჩეოდა, თუმცა მოსამართლე მისი შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა, რის შემდეგაც უკვე დავით კაჭახაძის ადვოკატმა სასამართლო დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა. მასთან ერთად ცხდომის დარბაზი დატოვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფთის წარმომადგენლებმა. მოსამართლემ სასამართლოს უპატივცემულობის ბრალდებით ახალგაზრდები 20 ლარით დააჯარიმა. ის სასამართლოს წინაშე დაყენეს შუამდგომლობა მოსამართლის აცილების შესახებ, იმ საფუძვლით, რომ ამ მოსამართლეს მანამდის ჰქონდა განხილული ქართული ოცნების მხარდაჭერთა საშიურები და ლოგიურ საქმეებზე, უკლებ ყველა მათგანი არ იყო დაკმაყოფილი, ვინაიდან ეს გადაწყვეტილებები იყო უსაფუძვო, დაუსაბუთებელი, პოლიტიკური ნიშნით. ის, რაც ხდება დღეს სასამართლოში, არის აბსოლუტური აბსურდი, ეს არის კლოუნადა, რომელიც არის დანაშაული კამპანია. ეს, რომ სასამართლო დაემსგავსა სპექტაკლების კამპანიას, ეს არის დანაშაულებრივი სამართალი, ეს კრიმინალური სამართალი, რომელიც პატიოსან და წესიერ ადამიანებს ასამართლებს უკანონოდ. ადვოკატების განცხადებით, მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა და მასში მთელი რიგი გარემოებები არ იყო გათვალისწინებული. ისინი ამბობენ, რომ საქმეში საერთაშორისო ორგანიზაციებს ჩართავენ, გადაწყვეტილებას კი უკვე ევროსასამართლოში გაასაჩივრებენ. სააპელაციო სასამართლოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს სააპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების პოლიტიკური შემომწირველების ჯარიმა ძალაში დატოვა. პოლიტიკური შტაბის საველე კარავში, ქართული ოცნების ოფისის საველე კარავში გახსნეს. მიზეზი პოლიტიკური დევნა და ზეწოლა, რის გამოც კოალიციის წევრებმა ადიგენში შტაბის ოფისი ვერ იქირავეს. ამიტომ ადგილობრივი შტაბის წარმომადგენლები კარავში იმუშავებენ. ეს კარავი ადიგენში პოლიციის სამართლოს გვერდით არის განთავსებული. საველე კარავში უკვე ჩატარდა პირველი ხდომაც. ქართული ოცნების ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბიძინა გუჯაბიძე განმარტავს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადიგენელები დააშინეს და ამიტომ პარტიამ საოფისე ფართი ვეღარ მოიწია. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღეს პროტესტის ნიშნად პოლიციის შენობის გვერდით გავხსენეს საველე კარავი შტაბის მუშაობისთვის. აქ განთავსდება ადიგენის რაიონის საარჩევნო შტაბი. ჯერა იმის, რომ ადიგენში გამორჩდება სულ მოკლე ხანში ადამიანი, ვინც დაგითმობს ფართს და ჩვენ შევა და ჩვეულებრივ სამუშაო პირობები გვექნება. ეს იქნება ძალიან ძალიან მალე. ზურაბ ზვიადაურისთვის აკრძალული სასტუმროები. თუშეთში ჩასული ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი არცერთ საოჯახო სასტუმროში არ შეუშვეს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, შესაბამისი გაფრთხილება სასტუმროების მეპატრონებს პოლიციის თანამშრომლებმა მისცეს. ცენტრში ჟურნალისტთან სოფალ ომალოს ერთ-ერთი კერძო სასტუმროს მფლობელი ღიად ყვება, რომ ზვიადაურის ჩასვლამდე ის ჯერ სამართალდამცავებმა, უფრო ადრე კი პეტრე ცისკარიშვილის გარემოცვის წევრებმა გააფრთხილეს, რომ კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატი სასტუმროში არ დაებინავებინათ. ამის გამო ზვიადაურმა და მისმა თანხლებმა პირმა ღამე სოფელ ეთელტაში მწყემსის ქოხში გაათენეს.
გავყავით ჯგუფი, სხვაგან მანქანა გავაჩერე ამათი, ვიწვალე და კონსპირაციულ ბინაში, ასე ვთქვათ, კონსპირაციულ ბინაში ხამე გავათელები, რადგან ესე წინააღმდეგები არიან, რომ ჩვენ საკუთარ ბინებში ესენი არ მოდიან სტუმრად, არ ვიცი რატომ აქვთ ასეთი მითითება თუ დავალება, არ უნდათ რომ ჩვენ საკუთარ ბინებში იყვნენ და სასტუმროში უნდა იყვნენ. აი ესე კონსპირაციულ ბინაში გავათელებინათ სუხელ, დღეს აი სამუშაო მუშაობა დაიწყეს. ხამეზე ასათება თუ ეძებეთ, მიგვასწავლეს სასტუმროში, მიგვიღეს თბილად დაგვაბინავეს, არის უგასვლით 9:00 საათი 40 წუთი ფორსავჭამდით ზედებოდით დასასვენებლად და მოვიდა მე პატრონის სასტუმროში და გვითხრა რომ პრობლემები ექნებაო და სასამართლო უნდა დატოვოთ ჩემი სასტუმრო. როგორც ჩანს, პოლიტიკური დევნა გრძელდება. ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ დაკავებული არის ზურაბ ზვიადაურის სიძე. თუ რა გახდა დაპატიმრების მიზეზი, ამაზე უფრო ვრცლად ჩვენ შემდგომ საინფორმაციო გამოშვებებში გიამბობთ. ქართული ემიგრანტების საზოგადოებას მიმართავენ ერთი ხმას, ეხქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომელიც გერმანიაში მოღვაწე ჯგუფმა შინმა მოამზადა. ჯგუფის წევრები ემიგრანტების სახელით საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებენ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუცილებლად მიიღონ. პროექტის ფარგლებში შინი საქართველოს მასშტაბით რამდენიმე კონცერტის გამართვასაც აპირებს. პირველი ასეთი კონცერტი 24 აგვისტოს არის დაგეგმილი. საყოველთაო სტინა საარჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი. პროექტის სახელწოდება გახლავთ ერთი ხმა, რომლის სახელწოდებაც თავისთავად გულისხმობს ამ პროექტის მთავარ მიზანს, შევკრათ საქართველოს მოსახლეობა ერთ ხმად. სამი მთავარი გზავნილი, ასე ვთქვათ, ამ პროექტის გახლავთ. პირველი, მივიდეთ ყველა არჩევნებზე. მეორე, ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში. და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, პატივისცემთ ერთმანეთის არჩევანს. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა სააგენტო ინფოცხრის ოპერატორის ცემა ინციდენტი ლანჩხუთში მოხდა. დავით ჩავლეიშვილს ვინმე ზურაბ კვირკველიამ თავში ჩაარტყა და კამერა დაუნტრია. ოპერატორს გატეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალი. სისხლის ნაკვალევი საინფორმაციო სააგენტოს კუთვნილ მანქანაზეც დარჩა. დაზარალებული უკვე დაიკითხა. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის სააგენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ჟურნალისტი და ოპერატორი მსაჯარო მოხელეების ჩაწერას ცდილობდნენ, რომლებიც გამგეობის თანამშრომლებს მიკროავტობუსებით ბათუმში კონცერტზე დასასწრებად მიჰყავდათ. გაციე მიკროფონი, თორემ დაიკუჭება. ამ სიტყვებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ჯერ ინფოცხრის ჟურნალისტს მიმართა, შემდეგ კი ოპერატორს ხელი მოუქნია. ფაქტს თვითმხილველები ცხავს. ერთ-ერთი მათგანი გურიან ნიუსის ჟურნალისტია, რომელიც იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. გაციე მიკროფონს დაიკუჭება ვატყობ. გაციე. გაციებათ ლოგეუნებია. გაციებათ ლოგეუნებია. გაციებათ ხო დატო ხალხი ბარადა. გაკია შაშამი და გაკია ხოლმე. ნაცნობი აღალდა. მეცნობი. ყოველ დაჩვენ სინამდე. კამერაზე ამ მიარტა ხელი და ვერ მომწარე ხო. ხალხიანო. და ამ დროს ოპერატორს მოუქნია ხელი, მე კამერაც დაუვარდა და თორხებ მეორე ჯერ დაარტყა. info9.com.gr რატომ გამოჩნდა ინტერნეტში info9-ის ანალოგიური გვერდი? მიზან მიმართული დისკრედიტაცია და მომხმარებლების შეცდომაში შეყვანა. ასე აფასებს სააგენტოს ხელმძღვანელი დუპლიკატი გვერდის გახსნას. მიმსგავსებულ ვებგვერდზე IT-ვისა და Real-TV-ის მიერ ატვირთული მასალებია განთავსებული. გვერდს აქვს ანალოგიური სლოგანი, დიზაინი და ფერები, თუმცა მაინც არსებობს რამდენიმე განსხვავება, ძირითადად შრიფტსა და ლოგოში. კი, რა თქმა უნდა. საფრთხე არის ის, რომ შესაძლებელია, რომ ჩვენმა სადაც ჩვენ ვართ დარეგისტრირებული, ასე თქვა, ჩვენმა დამარეგისტრირებელმა info9.gz-ზე ვინ შემოდის, ადგეს და გადართოს info9.com-ჯეზე. ანუ მომხმარებელი შეიყვანოს შეცდომაში. იმედი გვაქვს, რომ ეს ასე არ მოხდება. თუმცა ჯერჯერობით ამისგან დასხოვლები არ ვართ. რატომ ნადგურდება მთავრობის მიერ შექმნილ ფერმებში ბოსტნეული კულტურა? გორის რაიონის სოფელ შინდისის მოსახლეობა პრემიერ-მინისტრის ბიზნეს ინტერესებზე საუბრობს და ამბობს, რომ იჯარით აღებული ტერიტორიების უკან მერაბიშვილი დგას. თუმცა იმ ტერიტორიებზე, რომლებიც მთავრობამ შეისყიდა, პომიდრისა და სიმინდის ნაცესები დაზიანებულია. ბოსტნეული კულტურა კი ლპება. ქართლის საინფორმაციო ცენტრმა ადგილობრივების მიერ მითითებული ყველა ტერიტორია და განადგურებული მოსავალი პირადად დაათვალიერა. საუბარია ნაცესებზე, რომლებიც სახელმწიფომ კერძო და იურიდიული პირებისგან იჯარით აიღო და დევნილი ადამიანები დაასაქმა.
საზოგადოები არ თბილისი რუსთავის 17 კილომეტრიანი საავტომობილო გზის მშენებლობის პირველი ეტაპი ჩემი საპრეზიდენტო ვადის 62-მდე უნდა დასრულდეს. ეს პირობა პრეზიდენტმა დადო მიხელ სააკაშვილი გუშინ რუსთავში იმყოფებოდა. მშენებლობის გახსნის შემდეგ ქვეყნის პირველი პირი თავისუფლების მოედანზე თავისუფლების შადრევანის გახსნასაც დაესწრო, სადაც ხალხი სპეციალური სიებით შეიყვანეს. სიებში კი ძირითადად საჯარო მოხელეების, სკოლებისა და ბაღების პედაგოგები იყვნენ. რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც საზეიმო ცერემონიალზე დასწრების სურვილი ჰქონდათ, ბარიერებს მიღმა აღმოჩნდნენ. ტერიტორიაზე არც მედიის წარმომადგენლები არ დაუშვეს. ადრილი აღარ არის ხალხი. აი დაელოდეთ ყველა მოქალაქე შემდეგ და შეეკითხეთ თურმე სიაში იყო ან სიით შევიდა ვინმე. ნახეთ ეს სიები და სიის მიხედვით. არავითარი სი არ არსებობდა, არავითარი სი. კი, სიები. თურმე ზარასაჩი. სიები და მირადობები. სიებში არ აბარგა, იმიტომ არ უშვებს. განცხადება, რომლითაც საოკუპაციო რეჟიმი მის მთავარ მიზანს ეთნიკურ წმენდას ადასტურებს, ასე აფასებს ოფიციალური თბილისი ლეონიდ თიბილოვის გუშინდელ გადაწყვეტილებას. ვაშაძის უწყება ჟენევის დისკუსიების მონაწილეებს მოუწოდებს სასწრაფოდ განიხილონ ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილება, ქართული სოფლების განადგურების შესახებ და მოსკოვს მიღებული გადაწყვეტილება შეაცვლებინონ. შეგახსენებთ, რომ განცხადება გუშინ ლეონიდ თიბილოვმა გააკეთა. ეს ადგილები არ იქნება გამოყენებული საცხოვრებლად, ამიტომ მათი შენარჩუნება აზრს კარგავს. სოფლები უნდა გავასუფთავოთ. ნანგრევების ადგილზე კი სამრეწველო სიმძლავრეები უნდა განვავითაროთ, განაცხადა გუშინ თიბილოვმა იმ ქართულ სოფლებზე, რომლებიც 2008 წლის ომის შედეგად გადარჩა. ეს არის ახალი 12-ზე, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. აჟიტირებული ადამიანის განცხადება, ასე აფასებს მამუკა კაციტაძის სახელმწიფო კომისია ლაშა ჟვანიას მიერ გავრცელებულ პრეტენზიას. ამორჩეულთა სიების დაზუსტების კომისია დღეს განცხადებას ავრცელებს და ისრაელში საქართველოს ყოფილი ელჩის იმ გამოსვლას ეხმაურება, რომლის მიხედვით თბილისში ჟვანიას კუთვნილ საცხოვრებელ სახლში დაუდგენელი პირები არიან რეგისტრირებულები. რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს არც ერთ მათგანს, არც ჟვანიას და არც მის მეუღლეს, რომლებიც 2005 წლის 20 სექტემბრიდან ისრაელში საკონსულო აღრიცხვაზე იმყოფებიან, საქართველოს კანონმდებლობი დადგენილი წესით ჩვენთვის არ მოუმართავთ, რათა მოხსნილიყვნენ საკონსულო აღრიცხვიდან. რაც შეეხება ჟვანიას მიმსამართზე რეგისტრირებულ დაუდგენელ პირებს, აქაც არც მას და არც მისი ოჯახის სხვა წევრებს არ მოუმართავთ ჩვენი კომისიისთვის, რათა ეს პირები რეგისტრაციის მისამართიდან მოგვეხსნა. სამწუხაროა, რომ ჟვანიასთვის, როგორც ყოფილი ელჩისთვის, ჩვენს კომისიას უწევს საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის პროცედურის განმარტება. ასევე ჩვენთვის გაუგებარია, რატომ არჩია ბატონმა ლაშა მიემართა სოციალური ქსელისთვის და პრესისთვის და არა ჩვენი კომისიის ან შესაბამისი სათანადო სახელმწიფო ორგანოებისთვის. ნათქვამია ამომრჩეულთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის დღევანდელ განცხადებაში. პოლიტიკური დევნა და ზეწოლა თელავში სოფელ ვარდისუბანში მცხოვრები ქართული ოცნების მხარდამჭერი მერი მარგალიტაშვილი სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს ზეწოლაში ადანაშაულებს. მარგალიტაშვილი ამბობს, რომ კოალიციაში მისი გაწევრიანების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მუდმივად ემუქრებიან და აფრთხილებენ, რომ თუ პარტიას არ დატოვებს, მის ოჯახს სერიოზული პრობლემები შეექმნება. მარგალიტაშვილის ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს სოფლის გამგებელი. ორი დღის წინ თუ სამი დღის წინ იყო შეხვედრა ქართული ოცნების ხალხთან და ჩემმა მეუღლემ ჩამოყანა იქ. გაგვაჩერა ნაციონალური პარტიის წარმომადგენელმა, ჩვენთვის ახლობელია ის და გააფრთხილა ჩემი მიქმარი, რომ ისოდეო შენ ცოლი გამოიყვანეო, მე გადმოხდი მანქანიდან და ჩხუბი დაუწყე, რომ მეც მესმოდა იქვე და ჩვენი მანქანა და ისიც, რომ შენ არავინ გაკითხებს, რას ეუბნები ჩემ ხარს, რომ მე ვერავინ ვერ გამომიყვანს მეთქი. უთხრა, რომ თუ არ გამოვა შენი ცოლიო და შენ ცენას არ გააჩერებო, მანქანაში რაღაცას ჩაგიდებენო და იცოდეო გაგაფუჭებენო. არანაირი შეხება არ მაქვს მაგ ოჯახთან, არავითარი კაი უნოლებისა და გამარჯვების მეთქი. რუსთავში 19 აგვისტოს დაგეგმილი აქციის წინ ქართული ოცნების ლიდერები საინფორმაციო შეხვედრებს მართავენ. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგორე, ასევე კოალიციის სხვა ლიდერები და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეების სააგიტაციო შეხვედრებს მთელი ქალაქის მასშტაბით ატარებენ. კოალიციის ლიდერები ადგილობრივებს საკუთარ წინასაარჩევნო პრიორიტეტებს აცნობენ და მათი პრობლემებით ინტერესდებიან.
ქალაქისთვის როცა არაფერი არ გაუკეთებიათ ამდენი წელია, ეხლა წინა საარჩევნო და ეხლა ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა ისინი ვერაფერს ვერ შეძლებენ და ვერანაირად ვერ მოახერხებენ ამ ხალხის თავისუფლებაზე, ვერც შეშინებას, ვერც გადაბირებას. სადმე გინახავთ საერთოდ საერო დღესასწაულზე, ქვეყნის დღესასწაულზე, რომ ყველას ეცვას ერთი პარტიის ის არა მაისურები? სადმე თუ გინახავთ ეგეთი რამე? სადმე თუ გინახავთ მარტო ნაციონალებს უშვებდნენ და სხვას? სადმე თუ გინახავთ რა უფლებით ჩუკა ამან დღესასწაულები საქართველოში? მინდა ეს გეიმარჯოს და იმიტომ დიახ, იქნებოდა გვეშველოს რაღაცები. რა ვქნა, ისინი კარგად არიან ყველნაირთა და წამლის ფული რაღაც. საარჩევნო შეხვედრებს განაგრძობს კახაკუკავას პარტიაც. ალექსანდრე შალომბერიძე ამჯერად ხაშურში ჩავიდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. პარტია თავისუფალი საქართველოს გენერალურმა მდივანმა ადგილობრივებს საკუთარი წინა საარჩევნო პრიორიტეტები გააცნო. ერთ-ერთ ასეთ პრიორიტეტად უმუშევრობის დაძლევა და რუსულ ბაზრებზე ქართული პროდუქციის დაბრუნება დასახელდა. მეორე დღე ხაშურში მიმყოფები მიმდინარეობს შეხვედრა ამომრჩევლებთან და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პოზიცია უარი ნატოს, ჩვენი პოზიცია უარი ჯარების ავღანეთში გაგზავნას და ჩვენი პოზიცია რუსეთთან ნორმალური ურთიერთობების დალაგების და სავაჭრო ურთიერთობების სასწრაფოდ გახსნას მოსახლეობა მხარს უჭერს. აფხაზეთიდან დევნილი მანანა ქარდავა ორშვილთან ერთად სახლკარის გარეშე დარჩა, ის ბინიდან გამოასახლეს. ამ დროისთვის დევნილი საკუთარ შვილებთან ერთად ღამეს მეზობლებთან ათენებს. მისი ბუნია დაკეტილია, ახალი პატრონი კი მათი ინფორმაციით თბილისში არ იმყოფება. ქარდავები ბინის დაბრუნებას ან სესხის დაფარვის უფლებას ითხოვენ. 2011 წლის 12 იანვარს ქარდავა მოქალაქე თორთლადისგან იპოთეკური სესხი აიღო. მხარეებს შორის ხელშეკრულებაც გაფორმდა, რომლის მიხედვით მანანა ქარდავას ყოველთვიურად თანხის 5% უნდა გადაეხადა. ხელშეკრულება ნოტარიუსით ცაც იყო დამოწმებული, თუმცა მაია თორთლაძე ქარდავას 5% ნაცვლად 10% ახდევინებდა. ეს არ იყო ერთადერთი დარღვევა. რამდენიმე თვის შემდეგ აღმასრულებელთან ერთად მისულმა კრედიტორმა ქარდავები მათი კუთვნილი სახლიდან უკანონოდ თანხის პროცენტის გადაუხდელობის ბრალდებით გამოასახლა და ბინას თავად დაეპატრონა. მე დრომ მქონდა მაისამდე, ანუ 5% რო ჩაგვეთვალა, ეს $2,100 ერთი წლის გადახდილი მქონდა კანონიერად პროცენტი. მაია ატკადა, იანვარში შეიტანა საჩივარი, ანუ ჩემი ბინის თაობაზე. საქმის კურსში არ ჩამაყენა, არავინ არ გამომიგზავნა, გაფრთხილება არანაირი არ მომსვლია. აუქციონზე გაიტანეს ბინა და გააყიდეს. თვითონ იყიდა. ეხლა მოვითხოვ, რომ მაია ქვია თორთლაძემ, დამიბრუნოს ოთახი, გადავიხადო მე ჩემი დარჩენილი ვალი, რაც მე კანონიერად მეკუთვნის, რისი გადახდაც კანონიერად მეკუთვნის, გადავიხადო და დამიბრუნოს ოთახი. წაღვარი შესაძლოა ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე აღმოჩნდეს. მიზეზი 4 წლის წინ რუსეთ საქართველოს ომის დროს გაჩენილი ხანძარია. 15 აგვისტოს გაჩენილმა ცეცხლმა 1500 ჰექტარზე მეტი ტყის მასივი გაანადგურა. ახალი ტყის მასივის გაშენება ამ დრომდე არ დაწყებულა. რუსეთ საქართველოს ომის დროს ხანძარმა წაღვარში უნიკალური და წითელ წიგნში შეტანილი ხისჩიშები გაანადგურა. მოსახლეობის თქმით, ხანძრის შემდეგ კლიმატი საგრძნობლად შეიცვალა. გაზეთ ბორჯომის რედაქტორის ვალერიან ლომიძის განცხადებით, რედაქციამ ბუნებრივი რესურსების სააგენტოს ახალი ტყის მასივის გაშენების თხოვნით არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. კლიმატი უკვე აღარ შეესაბამება იმ მოთხოვნებს, როგორიც ადრე იყო საკურორტო რეგიონიზაციის დამახასიათებელი. ამას მოსახლეობას კარგად გრძნობს. ამიტომ საჭიროა დააჩქარდეს სანერგეების მოწყობა და დაიწყოს რაც შეიძლება სწრაფად ტყის აღდგენითი სამუშაოები. 2008 წელს გარემოს დაცვის იმჟამინდელი მინისტრი ირაკლი ხვალაძე აცხადებდა, რომ ზარალი 2 მილიარდ ლარს აღწევდა. 4 წლის განმავლობაში ტყის ხელახალი განაშენიანებისთვის მხოლოდ მცირე სამუშაო შესრულდა. ადგილობრივების თქმით, სანერგე მეურნეობაში მხოლოდ 5000-მდე ხედა ერგო. გადამწვარ ტყეში კი წმენდითი სამუშაოების არ დაწყებულა. ზემოთ ღელეში ეს დამწვარი ხეები იყრება უკვე ბუნებრივად, ძირე ფისვი აღარ აქვს იმას, რომ მოჭიდება კონდეს. და წვიმების დროს ჩაიკეტება ხოლმე ხეები, წარმოქმნის ბუნებრივ აუზებს რაღაცას და როდესაც ჯებირი გადმოინგრევა, უკვე მთლიანად მოაქვს ეს რეში რამი და ნაგავი ტყის ნარჩენები ჩამოაქვს სოფელშიცა და ამასთანავე დაბლა გზასაც ანადგურებს.
კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის ტექნიკური მენეჯერის კახა ბახტაძის თქმით, წლის აღდგენითი სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს. თუ ამ პრობლემის მოგვარება არ მოხდება და არ მოხდება მალე, მაშინ შეიძლება დავდგეთ იმ საფრთხის წინაშე, რომ იქ მოსახლეობა უბრალოდ გადასასახლებელი გახდეს, რადგან ეს მოსახლეობა იქნება იმ ბუნებრივი კატასტროფების საფრთხის ქვეშ და ეს კატასტროფა შეიძლება ისეთი მასშტაბის იყოს, რომ მათ მოუწიოთ, ასე ვთქვათ, იმ ეკომიგრანტების რიცხვში ყოფნა, რომლებიც საკმაოდ ბევრია საქართველოში. 2008 წლის ომის დროს აღვერის ტყეში ხანძარი ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა. რატომ გაჩეხეს სელობის ცენტრალურ მოედანზე ცაცხვისა და ჭადრის ხეები? ფაქტს უკვე მოჰყვა ადგილობრივებისა და პოლიტიკოსების პროტესტი. ახალი მემარჯვენების სელობის ოფისის წევრები ხელისუფლებას ხეების მიზანმიმართულად ჭრაში ადანაშაულებენ, თუმცა ამბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ რაიონის გამგეობაში. გამგებელი ამბობს, რომ ხეების მოჭრის მიზეზი ქალაქში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებია. ხეები, რომლებიც ელავში მოსულ სტიქიას გადაურჩა, სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის პიარმა იმსხვერპლა. დღეს თქვენი თვალით ნახეთ, როგორ ჭრიან ხეებს, რომელთა გაზრდასაც ათწლეულები დაჭირდა. და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ რეაბილიტირებული, შეღებილი ფასადები გამოჩნდეს. ხეები თელავში დაზიანებული იყო რამოდენიმე წელი, იბელი გადაბელვა ხდებოდა, რამაც ჩვენ შევისწავლეთ და ხეები დაზიანებული იყო და ვეღარც იყრიდა და იმ მდგომარეობაში ვერ მოდიოდა. აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ, რომ მოჭრილიყო, მან გაკეთდება ველობილი კი და ფაქტიურად პარკინგის საშუალებაც გვექნება. ახალი 12 ამი დასრულებულია, მედროები და გამშვიდობები დღის ხო ახალი ამბები და ერთმანეთს უკვე 15 საათზე შევხვდებით.